Зустад ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც კეცვადი სმარტფონების Galaxy Fold 3 და Flip 3-ის ეპიზოდი ჩავწერე და Samsung-ის მაშინდელი სიახლეები გაგეცანით. ახლა კი სერიის ახალ მოდელებს Galaxy Fold 4-სა და Flip 4-ს გაგაცნობთ და ერთად გავერკვევით ყველა იმ მნიშვნელობას სიახლესა და მახასიათებელში, რაც ამ სმარტფონების შეძენამდე უნდა იცოდეთ. Samsung-მა ამ ახალ სმარტფონებთან ერთად ახალი Smart Saat-ი და ყურსასმენებით წარმოგვიდგინა, თუმცა დღეს მხოლოდ ტელეფონებზე ვისაუბრებთ. გეტყვით იმას, რომ კეცვადი ტელეფონები თავისი უნიკალური დიზაინით სპეციფიკური და იშვიათი პროდუქტია, რომელთა ბაზარზეც Samsung-ის მოდელები უდაოდ ლიდერობს. მისი მთავარი მომხიბვლელობა ბევრისთვის სწორედ ფორმა. იგი ერთდროულად ითვისებს როგორც smartphone-ის, ისე პატარა კეთვადი მოწყობილობის ან თუნდაც პლანშეტის ფუნქციებს, რითიც უფრო მრავალფეროვანი და კომფორტული ხდება. წინასერიისგან განსხვავებით ახალ მოდელებში ბრენდი გაუმჯობესებულ დიზაინს, ელემენტს, კამერებს, პროცესორსა და ახალ ფუნქციებს გვთავაზობს, რომელზეც დღეს უფრო ვრცლად გესაუბრებით. Galaxy Fold 4-სა და Flip 4-ზე საუბარი, რა თქმა უნდა, დიზაინით უნდა დავიწყოთ. ორივე მოდელში წინა წლის სერიასთან შედარებით ოდნავ შემცირებულია კორპუსის ჩარჩო, რაც ამ სმარტფონებს S სერიის საკულტო დიზაინთან აახლოვებს. Смартфонების каркаси бронირებული алюминиის შენაძნობისგანაა დამზადებული, ეკრანები კი დაცულია პოლიეთილენის ფირით. Fold 4 და Flip 4 ერთადერთი კეცვადი ტელეფონებია, რომელთა корпус წყლისგან IPX8 სტანდარტი იცავს, რაც მას გამძლეობას მატებს. შიდა ეკრანების ანჯამები, ანუ ეგრეთ წოდებული ნაკეცები, სკროლვისა და გამოყენების დროს თითქმის შეუმჩნეველია. ორივე ტელეფონი კომფორტულად ერგება ხელს და გამოსაყენებლად ძალიან მარტივია. Кецват смартфонებს პირველ რიგში ეკრანზე დატანებული ანჯამები გამოარჩევს, რაც ბევრისთვის უცხო და შეიძლება შეძენისგან თავის არიდების მიზეზიც კი იყოს. წლემადელ მოდელებში Samsung-მა კეცვის ახალი სისტემა შემოგვთავაზა, რომელიც როგორც ბრენდი აცხადებს, ჩვენს გამოცდილებას კიდევ უფრო კომფორტულს გახდის. ორივე smartphone-ში კბლანებიანი ჩამკეტი სისტემის ნაცვლად ახლა ხაზოვანი მოძრაობის დახმარებით იქმნება ბრუნვის ეფექტი, რაც თვითონ ანჯამას და smartphone-ს უფრო მსუბუქს ხდის. ორივე მოდელი 200,000 ჯერაა დატესტილი დაკეცვა გახსნაზე დაკვირვების ქვეშ, რის გამოც შეგიძლიათ თამამად დარწმუნებული იყოთ იმაში, რომ ტელეფონს გახსნა დაკეცვაზე არანაირი პრობლემა არ შეექმნება. Fold-ისა და Flip-ის გამორჩეული ნიშანი მათი კორპუსზე მოთავსებული გარეთა ეკრანებია. Fold 4-ის გარე ეკრანი საგრძნობლად დიდია, მისი ზომა 6.2 ინჩია, შემცირებულია ანჯამის ზომა და ეკრანი უფრო იკვეთება. დინამიური AMOLED ტიპის ეკრანს ადაპტირებადი განახლების სიხშირე აქვს, რომელიც 120 და 48 Hz შორისაა. როგორც წინა Fold სერიის მოდელებში, ისე ახალ smartphone-ში გარეთა ეკრანზე ნებისმიერი ფუნქციის შესრულება შესაძლებელი. რა შეეხება Flip 4-ის გარე ეკრანს, ის 1.9 ინჩია, იგი წელს კიდევ უფრო მულტიფუნქციურია. მისი დახმარებით შეგიძლიათ შემოსულ შეტყობინებებზე შაბლონური SMS-ებით პასუხი, რჩეულ კონტაქტებთან დაკავშირება, ასევე Smart Things Service-ის გამოყენება. გარეთა ეკრანით მარტივია ნებისმიერი შეტყობინების დაკითხვა, მუსიკის პლეიერის მართვა, ვარჯიშისა და ამინდის ვიდეოების გამოყენება და სასურველი დიზაინის Always on Display-ის დაყენება თქვენს სტილთან შეხამებისათვის. გარდა ამისა, უფრო გამარტივებულია ფოტო-ვიდეო გადაღებაც, Flex რეჟიმი და smartphone-ის დაკეცვის შესაძლებლობა გვეხმარება ფოტოები და selfie-ები ტელეფონთან შეხების გარეშე გადავიღოთ. გარა ეკრანით გადაღება კი თავისთავად ძირითადი კამერების ჩართულობას გულისხმობს, რაც selfie-ის ხარისხს საგრძნობლად ზრდის. ახლა ძირითად ეკრანებზე გადავიდეთ. Fold 4-ის ყველაზე მიმზიდველი ნაწილი სწორედ მისი ძირითადი, ანუ შიდა ეკრანია. 7.6 ინჩიანი დინამიური AMOLED ეკრანი გვთავაზობს 4K რეზოლუციას და ადაპტირებად განახლების სიხშირეს 120 და 1 Hz შორის. თავისი ზომით და კვადრატული პროპორციით smartphone-ი პატარა პორტატულ პლანშეტად გარდაიქმნება, რომელიც მაღალი ხარისხის გამოსახულებას და სწრაფი ნავიგაციის საშუალებას გვაძლევს. მსგავსი ტიპის ეკრანი იდეალურია საქმიანი ადამიანებისთვის, რომლებისთვისაც smartphone-ი სამუშაოს განუყოფელი ნაწილია. Fold-ი ეკრანს მიღმა ინტეგრირებული selfie-ის კამერითაც გამოირჩევა. გამჭვირვალე პიქსელების დახმარებით იგი ეკრანზე მხოლოდ მაშინ ჩნდება, როდესაც ვიყენებთ. კამერა 4 მეგაპიქსელიანია, რაც შეხვედრებზე ჩართვისთვის და ვიდეოზარებისთვის მისაღები ხარისხია. ეკრანის ღირსება სტერეო დინამიკებით უსვამს ხაზს, რომელიც Fold
Fold models ორი აქვს და გაცილებით უფრო მაღალი ჟღერადობის ხმას გვთავაზობს ვიდრე ჩვეულებრივი smartphone-ები. Რაც შეეხება Flip 4-ის ძირითადი ეკრანი, იგივე ზომისაა, რაც წინა წლის მოდელი იყო, ეკრანი 6.7 ინჩია და უსაზღვრო დინამიური AMOLED ტიპისაა. ადაპტირებადი განახლების სიხშირით 120 და 1 Hz-ს შორის. Multimedia გამოცდილების მხრივ Flip 4 Galaxy S სერიასაც კი უტოლდება HDR 10+ სტანდარტის მხარდაჭერით ეკრანზე მილიარდზე მეტი ფერის დანახვა და რეალისტური, საკმაოდ მკვეთრი გამოსახულების მიღება შეგიძლიათ. Რაც შეეხება კამერებს, Flip 4-ის შემთხვევაში 212 მეგაპიქსელიანი ძირითადი კამერა გვაქვს, ერთი ფართოკუთხოვანი და მეორე ультраფართე 123 გრადუსიანი ხედვის კუთხით. Ამ მხრივ აქაც გაუმჯობესებაა, უფრო დიდი სენსორების დახმარებით უფრო ნათელ და რეალურ გამოსახულებას ვღებულობთ, ვიდრე წინა წლის მოდელებში. ასევე გვაქვს გამოსახულების ოპტიკური სტაბილიზაცია და პორტრეტის რეჟიმი, რომელიც ძირითადი კამერით selfies გადაღებას უფრო მაღალ ხარისხში უზრუნველყოფს. Fold 4-ის მთავარი ფართოკუთხოვანი კამერა 50 მეგაპიქსელიანია, მის შემდეგ მოდის 12 მეგაპიქსელიანი ультраფართე და 10 მეგაპიქსელიანი ტელეფოტოკამერა. Სენსორები აქაც გაზრდილია, რაც არასაკმარისი განათებაში მკვეთრი გამოსახულების მიღებაში გვეხმარება. ოპტიკური სტაბილიზაცია კი ხელის კანკალის დროს დაბლორულ ფოტოებს აგვარიდებს. Რაც შეეხება Fold 4-ის გარე ეკრანის selfies კამერას, ის 10 მეგაპიქსელიანია. Elementis მხრივაც ახალ მოდელებში გაუმჯობესება, Fold 4-ის ელემენტი 4400-ზე, Flip 4-ის კი 3700 მილიამპერ-საათია. 25 ვატიანი სწრაფი დამტენით smartphone-ი 50%-მდე 24 წუთში იმუხტება. Elementis მოცულობა იდეალურ კომბინაციაშია განახლებულ 4 ნანომეტრიან Snapdragon 8+ Gen 1-თან. აქ უკვე საუბარია 10%-ით უფრო მაღალ ცენტრალურ და გრაფიკულ პროცესორის შესრულებაზე. ჩვენი ქვეყნისთვის წარმოებულ მოდელებში ოპერატიული მეხსიერება Flip-ში 8, Fold-ში კი 12 გიგაბაიტი, შიდა მეხსიერება კი 256 გიგაბაიტია. თავისი ფუნქციებიდან გამომდინარე, ორივე ტელეფონი იდეალურია multitasking-ისთვის. Fold-ის შემთხვევაში შესაძლებელია ეკრანის სამნაწილად დაყოფა, არც მეტი და არც ნაკლები და სხვადასხვა აპლიკაციებში ერთდროულად მუშაობა. ამას ასევე ეხმარება დამატებითი აპლიკაციების პანელი, რომელიც ეკრანის ქვედა ნაწილშია მოთავსებული. აქ ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ ის აპლიკაციები, რომლებსაც ყველაზე ხშირად ვიყენებთ და თითის ერთი დაჭერით ჩავკეცოთ და გავხსნათ, როცა დაგჭირდება. ისე როგორც ეს Windows-ის სისტემაზე ხდება. Ако უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ Fold 4 S Pen-ის მხარდაჭერითაც გამოირჩევა, რომელიც სამწუხაროდ კომპლექტში არ მოყვება, რაც დიდ ეკრანთან და კომფორტულ ნავიგაციასთან იდეალურ თანწყობას ქმნის. კომფორტულია ისიც, რომ ბევრი აპლიკაცია მორგებულია კეცვად მოდელებზე Flex რეჟიმის დროს, ანუ როცა ტელეფონი ნახევრად დაკეცილია, თქვენ ჩვეულებრივად შეგიძლიათ ისიამოვნოთ TikTok-ით, Instagram-ით, უყუროთ ვიდეოებს, წაიკითხოთ კომენტარები და ასე შემდეგ. კეცვადი smartphone-ები დიზაინის მხრივ უნიკალური პროდუქტია, რომელსაც Samsung-ი Fold და Flip სერიის სახით ყოველწლიურად კიდევ უფრო ხვეწს და ფუნქციურად აუმჯობესებს. მოცემული smartphone-ები თავისი კომპაქტურობით და მახასიათებლებით საუკეთესო არჩევანია საქმიანი ადამიანებისთვის, რომლებიც ტელეფონში მრავალფეროვან და მუშაობისთვის მარტივ ფუნქციებს ეძებენ, ასევე მათთვის, ვისაც გართობა უყვარს და დიდ ეკრანიან smartphone-ს ეძებს. ძლავრი მახასიათებლებით, რა თქმა უნდა, აქვე უნდა აღნიშნოთ. თუკი Fold და Flip სერიით დაინტერესდით, დეტალური ინფორმაციის ფასისა და ფერების სანახავად აუცილებლად ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. ასევე გეტყვით იმასაც, რომ Alta-ში სწორედ ამ მოდელებზე მოქმედებს trading პროგრამა. შეგიძლიათ დაგვიტოვოთ ძველი smartphone-ი და მიიღოთ ფასდაკლება ახალ მოდელებზე. მე დროებით გემშვიდობებით, მომავალ ეპიზოდამდე.